გუნდის ლოტბარს, დავითისა. თქვა უგუნურმა თავის გულში: არ არის ღმერთი. გაირყვნენ, სისაძაგლე ჩაიდინეს. არავინ არის კეთილის მქნელი. უფალმა ზეციდან გადმოხედა ადამიანთა შვილთ, რომ დაენახა, თუ არის ვინმე ჭკვათა მყოფელი, ღმერთს რომ ეძიებს. ყველა მოარყო, ერთიანად საძულველნი გახდნენ. არ არის მქმნელი კეთილისა, ერთიც არ არის. ნუ თუ ვერ შეუგნიათ უკანონობის ჩამდენთ, ჩემი ხალხის მჭამელთ, პურს რომ ჭამენ და ღმერთს არ უხმობენ. იქ შეკრთნენ შიშით, რადგან ღმერთი მართალთა თაობაშია. თქვენ დასცინეთ რჩევას საწკლისას, რაკი ღმერთია მისი მფარველი. ოჰ, რომ მოვიდოდეს სიონიდან ხსნა ისრაელზე, როცა უფალი შინ დააბრუნებს თავის ხალხს, როგორ მოილხენს იაკობი, როგორ გაიხარებს ისრაელი.